Kalak Telavis, Meris Balanzi Arsebuli, Ati Aip Organizatsias Dafinanseba, Ati Procenti, Cheumcirda, Meris Sazogadoebistan Urtiertobis Samsakhuris, Uprosis Murat Pantskalashvilis Gantskhadebit, Mimdinare Tsels Mkholod Ert Aip Organizatsias, Baga Baghebis Gaertianebas Gaizrdeba Dafinanseba, Misi Tkmit Mimdinare Tsels Biudzhetidan Aip Organizatsiebistvis Gamoqopilia, 3.069.000 lari, Baga Baghebi Dafinansdeba 10.000 larit, Kholo Danarchen Aip Organizatsiebs Cheumcirdeba Dafinanseba, Utsqebi სახელმწიფო ფონდიდან კი მხოლოდ ერთი პრემია განისაზღვრა. ყველა აიპს გარდა ბაგაბაღების გაერთიანებისა შეუმცირდათ ჯამში დაფინანსება 10%, შემცირდა სახელმწიფო ფონდი და წელიწადში 4 პრემიის ნაცვლად განისაზღვრა მაქსიმუმ 1 პრემია ახალისების სახით.